მივესალმები ჩემ ყველა გულშემატკივარს და Facebook-ის აქტიურ მომხმარებელს. მოვიკითხავ ყველას და მივიფერები დიდი სიყვარულით. ფინალში ყოფნა ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლოა და გარდა ამისა ცოტა გულდასაწყვეტიც, რადგან ეს არის ბოლო გამოსვლა ამ პროექტში. გულიმსხვრება, რომ ტარდება ნიჭიერი. იმდენად შევეჩვი და იმდენად მიყვარს უკვე ეს პროექტი და ეს განცდები და ეს ემოციები, რომელიც ახლავს ამ პროექტში მონაწილეობას. ძალიან მინდა, რომ ჩემი ნომერი იყოს ყველასთვის მისაღები და გაიგოს მაყურებელმა ის, რისი თქმაც მინდა. მინდა ვაღიარო და გაგინახულოთ ის, რომ ის, რასაც ფინალში ვაკეთებ, ძალიან გვიან დავიწყავთ ამაზე მუშაობა, რადგან რატომღაც მეშინოდა ამ თემის შეხება, არ ვიცოდი როგორ მიიღებდა მაყურებელი იმის, რასაც ვაპირებ, რომ ფინალში გავაკეთო და ამიტომ მუშაობდი სხვა თემაზე ჯერ და შემდეგ მივხვდი, რომ ჯობდა ის გამეკეთებინა, რაც ყველაზე მეტად მინდოდა და რასაც მთელი გულით გავაკეთებდი. იმედი მაქვს, მაყურებელი სწორად გაიგებს ამ ყველაფერს და მოეწონება ის, რასაც გავაკეთებ ფინალში. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ რასაც მე ვაკეთებ და რაც მე დღემდე გავაკეთე, ეს იყო სრულიად ჩემი და არ მყავს პედაგოგი, არავის ურჩევია ჩემთვის ის, თუ რა შეიძლება და გამეკეთებინა. და ამიტომ სრულიად მაყურებელზე ვარ ახლაც მინდობილი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ყველას, ვინც მე გულშემატკივრობს, თითო ზარისთვის, თითო ღიმილისთვის, თითო თბილი სიტყვისთვის, ყველას მინდა მოვეფერო და ძალიან დიდი მადლობა უთხრა მათ. და ახლა ყველაზე მეტად ჭირდება თქვენი გვერდში დგომა და ძალიან გთხოვთ თითო ზარით დამიდგეთ გვერდში, ჩემი ნომერია 0900.